საღამომშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გესაუბროთ ასეთ თემაზე. გაიშლება ოშო ძენ ტარო. ამ ტაროს უხდება, იცით რა, აი ლატარის პრინციპით ესე ამოღება თითო-თითო არკანის. და დავსვათ, მოდით შეკითხები ოშო ძენ ტაროსთან. სხვადასხვა შეკითხები. ოშო ძენ ტარო გაიშლება ლატარიის პრინციპით. და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. რას გრძნობს ეს პიროვნება თქვენს მიმართ? რას გრძნობს მისი ფიქრები, მისი ინტერესი თქვენს მიმართ? შეგახსენებთ, იშლება ოშო ძენ ტარო ლატარიის პრინციპით. თქვენ დაიმახსოვრებთ რომელიმე, ამოირჩევთ რომელიმე არგანს, გააკეთებთ კონცენტრაციას რომელიმე არგანზე, ამოირჩევთ. აი, ნახეთ, აი ეს 10 ვარიანტი, რომელიმეზე შეაჩერეთ თქვენი ყურადღება და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე? მისი ფიქრები, მისი ინტერესი თქვენს მიმართ? ჩაიფიქრეთ რომელიმე არკანი. საინტერესოა, ხო, რას გიპასუხებთ, რა ინფორმაციას მოგცემთ ტარო ამასთან დაკავშირებით. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე? მისი ინტერესები, მისი ფიქრები? ეხლა ამ თითო არგანს ვიდებ დავადოთ ზევიდან. მეორე ფენა, ასე ვთქვათ, რომ უფრო მეტი ინფორმაცია გავიგოთ. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება, მისი ფიქრები, მისი ინტერესი? გაიშალა ოშო ძენ ტარო ლატარიის პრინციპით. თქვენ უკვე დამახსოვრებული გაქვთ აქედან ერთი კარტი და ვნახოთ, აბა დავიწყეთ პირველი. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს, მისი ინტერესი, მისი ფიქრები თქვენს მიმართ? რას ფიქრობს ეს ადამიანი? შეყვარებულია თქვენზე და გარდა ამისა, რაღაცას, რასაც თქვენ თავაზობთ, ხო, თქვენ უფრო თავისუფალი ხართ მასთან შედარებით რაღაცა საკითხში. აი, ეს არის განსხვავება თქვენ ორ შორის. თქვენ უფრო თავისუფალი ხართ, შეუზღუდავი ხართ და მას თითქოს რაღაცა მორალურობა უფრო მეტი აქვს თქვენთან შედარებით. გესმით, თქვათ, რაზედაც თქვენ ხართ წამსვლელი, ის ვერ ბედავს ამაზე წასვლას. გესმით, მაგ მხრივ თქვენ განსხვავდებით. აი, ეს იყო პირველი ვარიანტი. მეორე, რას ფიქრობს თქვენზე? ეს არ არის სანდო ადამიანი, მას არ უნდა ენდოთ. ეს არის ორსახოვანი ადამიანი, ორპირი ადამიანი.
ის თამაშობს თქვენს წინაშე, რო თქვენ მოთამაშე, თუმცა იმასაც გრძნობს, რომ შეიძლება ნებისმიერ დროს დაიწვას. ხო გესმით? რას გულისხმობ? შემდეგი ვარიანტი. Раз пикробс, раз грцнобс. Эс адамიანი бедნიერია თქვენთან, თქვენი გაცნობით, бедნიერად გრცნობს თავს და იცით რა არის კიდე, თქვენ მიუწდომელია თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. მიუწდომელი, უყარხართ სუფთად, უანგაროთ. Да пикробс, რა გააწყოს, როგორ დაგიახლოვდეთ უფრო მეტად? Როგორ დაგიმორჩილოთ? შემდეგი ვარიანტი. ჩახშობილი ენერგიები, კარმული ვალები და უნდა განთავისუფლდეთ აქედან, ჩემო კარგო. ჩაფიქრებული პიროვნება, ცოტა არ იყოს დაბინძურებული აქვს კარმული, აი ეს კარმულად ბიოველი აქვს კარმულად დაბინძურებული. Да, მას აქვს რაღაც, ესე იგი, რაღაც ცხოვრების რაღაც ეტაპზეა. როცა რაღაცა უნდა გააკეთოს ისეთი, რასაც უგეიბნევ, აგესმით. აი თუნდაც თქვენთან მიმართებაში როგორ მოიქცეს, არ იცის. თან ეშინია, რომ შეცდომა არ დაუშვას. მას სჭირდება გამბედაობა, რაც არ აქვს სამწუხაროდ. გამბედაობა. მან რომ გარღვიოს აი ეს თავისი გაუბედაობა და რომ გაბედოს და გადმოდგას ნაბიჯი, ხო? უფრო ბევრს მოიგებს. გესმით? გამარჯვებული გამოვა ყოველ შემთხვევაში თქვენს წინაშეც და ძალიან ჩაკეტილი პიროვნებაა, მინდა გითხრათ, ძალიან ჩაკეტილი. ისე რომ თქვენ მას კარგად არც კი იცნობთ. აბა ვნახოთ როგორი პიროვნებაა ეს, სინამდვილეში ვნახოთ. როგორი პიროვნებაა? ცოტი პიროვნება ნამდვილად არ არის. მეგობრული. მაგრამ უფრო ფიზიკურ დონეზე. უფრო ფიზიკურ დონეზე, იცით რა არის? დიდი მორწმუნე არ არის, სამყაროსთან დაახლოებული არის, უფრო არ არის, უფრო მიწიერი ცხოვრებით ცხოვრობს, გესმით? უფრო მიწიერია. შემდეგი, რას ფიქრობს? ეს პიროვნება სანდო არ არის, ჩემო კარგო. მხოლოდ სირთული, თუ გაგირთულებთ ცხოვრებას, თორე სხვას არაფერს არ შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში. საკმაოდ სახიფათო პიროვნება. შემდეგი. შემდეგი პიროვნება, რომელიც არის ღრმად სევდიანი, რაღაც მას ხიბლავს თვით ჩაწვდომა საკუთარ თავში, ფიქრებში, აგრეთვე ართულებს თითქოს მდგომარეობის სიტუაციას თქვენთან დამოკიდებულებაში, ართულებს. არ უდგება საკითხებს მარტივად, გესმით? ართულებს ზოგადად ცხოვრებას, ართულებს თავისი აი ძალიან ღრმად წვდომით, ყველაფრის მიმართ, ყველაფერში ღრმად წვდება. შემდეგი. ეს ძალზე ემოციური ადამიანი, რომელიც საჭიროა, რომ განთავისუფლდეს რაღაც თავისი წარსულის მოგონებებისგან და მასთან ურთიერთობა თქვენ გაგიჭირდებათ ცოტა არ იყოს, იმიტომ რომ შეიძლება თქოს ტრავმული ის აქვს, აქვს აზროვნება, გონება, მისი ქვეცნობიერი არის ტრავმული, ავადმყოფური, რაღაც სტრესის ზეგავლენის ქვეშ იმყოფება. Стрессис და ვერ გამოდის ამ სიტუაციიდან, ვერ გამოდის აი წარსულის პატერნებიდან, წარსულის ზეგავლენიდან, ვერ აღწევს თავს, გესმის? და აი მან რომ ეს გაუშვას ეს ყველაფერი წარსულში და რომ გაისუფთავოს ქვეცნობიერი და როგორ გითხრათ, აი გადაფასება რომ მოახდინოს. ერთი სიტყვით, თქვენ შეგიძლიათ რომ დაეხმაროთ მას, დაეხმარეთ. ან ფსიქოლოგთან წაიყვანეთ. ხო გესმით? თორემ ადამიანი ცოდოა.
იტანჯება აზედი ფიქრებით. მას არ აქვს ის ცოდნა, რომ უნდა გაუშვას ეს თავისი ეს დამძიმებული ფიქრები გაუშვას წარსულში. ის არის ჩარჩენილი წარსულში, წარსულით ცხოვრობს. არ უნდა წინ სვლა. არ უნდა. ასე ცხოვრობს უამრავი ადამიანი. წარსულში ჩარჩენილები არიან ადამიანები მასა ზოგადად. და არიცენ ელემენტარული, რომ უნდა გაიხედონ წინ და უნდა იარონ წინ. და რომ წარსულინა გაუშვან წარსულში. და რომ იგივე შეცდომები აღარ უნდა დაუშვან. შემდეგი ეს არის ტოტალურობა. აქ ჩემოკარგო ასეთი სიტუაცია. პიროვნება, რომელსაც ძალიან უნდი ხართ, ძალიან სურ ხართ, ასე ვთქვათ. მაგრამ იმდენად რომ შეიძლება აი ამ სურვილით საკუთარ თავი დაიწვას რაღაც აი ესეთი რაღაც გადაჭარბებული გრძნობების მოსხვავება. გადაჭარბებული გრძნობების მოსხვავება და შეიძლება ამან ყველაფერი გააფუჭოს. საჭიროა მხოლოდ ერთი, რაც ეს არის სულიერი სიმშვიდე და აი ამ სულიერი სიმშვიდისთვის არის საჭირო აი ეს ერთი რაღაცა, რაც სრულყოფილებას მოქვრის ამ პიროვნებას. ისე სხვანაირად თქვენთან ურთიერთობას ვერ დაამყარებს ეს პიროვნება. სულ არის რაღაცა ესეთი, როიტყვენ, ქარბორბალა, ენერგიის ზვავი, ენერგიის ზღვა. გესმით, ძალიან რთული ამ პიროვნებასთან აი ეს ურთიერთობა. შეიძლება ითქვას, თქვენ მისთვის ხართ, აი ავსეპტიცით, ავსეპტ და ამშვიდებთ. სხვანაირად მას ამი გაუჭირდებოდა. შემდეგ ადამიანი, რომელიც არის პოზიტივი, ადამიანი პოზიტივი. ის თქვენთან ბედნიერად გრძნობს თავს. თქვენ ორივე ერთმანეთს ავსებთ. ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა გაქვთ. შემდეგი. ურთიერთობა, რომელსაც აფუჭებს მისი ურთიერთობა, რომელსაც აფუჭებს მისი ძალიან დაბინძურებული აზრები, მისი საწოწარკვეთილება, მისი უმოქმედობა კი არა, ეხლა ვეგეტყვით. უნიათობა, უუნარობა. უუნარობა. მას თითქოს ეშინია ცხოვრების, მას ეშინია სინათლეზე გამოსვლის და არის ძალიან დათრგუნული პიროვნება. მე არ ვიცი თქვენ როგორ გაქვთ ამ პიროვნებას, ან ურთიერთობა. თქვენ რომელსაც ცხოვრება გიყვართ, თქვენ რომელსაც გიყვართ ბუნება, სიცოცხლე და ეს პიროვნება პირდაპირ დგუნავთ თქვენ. ეს არის დამთრგუნველი პიროვნება თქვენთვის. მე არ ვიცი რამდენად გაწყობთ თქვენ მასთან ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა არის გადასახედეთ ისე თქვით. აი ესეთი იყო ლატარის პრინციპით ტაროს ინფორმაციები. თქვენ 10 ვარიანტი იყო, 10 ვარიანტად მოგაწოდეთ ინფორმაცია ოშოძენ ტაროდან. და საინტერესო იყო ჩემი აზრით. ძალიან საინტერესო იყო, შეიძლება ითქვას, რომ განვიხილეთ აი 10 დაწყვილებული ადამიანის ურთიერთობა. ხო, თქვენ უნდა ამოგერჩიათ ერთი რომელიმე. და მინდა აქვე გაგაფრთხილოთ, რომ ახლა თუ თქვათ უარყოფითი ინფორმაცია მოვიდა, ნუ დაპროგრამდებით ჩემო კარგო, თქვენ გააგრძელეთ თქვენი ცხოვრება. პირიქით უფრო მეტი პოზიტივი შეიტანეთ თქვენ ცხოვრებაში, ხომ გესმით? თქვენ ახლა ეს ინფორმაცია გაქვთ მიღებული, უკვე შეიარაღებული გაქვთ ხართ, აი მაგათად აი ამ ვარიანტში, ხო? ამ ვარიანტში ამოვიდა აი ასეთი აპიროვნება, რომელსაც უყურებთ, გიცინით, მაგრამ სინამდვილეში სხვა არის, ხო? ნუ თქვენ უკვე გეცოდინებათ, იქნებით უფრო ფრთხილად. ხო გესმით? იქნებით უფრო ფრთხილად. ან და აქ. აქაც ამოვიდა ესეთი პიროვნება, რომელთანაც ძალიან საშიშია ურთიერთობა, იქნებით უფრო ფრთხილად. ხო გესმით? შეიძლება ამ პიროვნებამ საერთოდ ძალიან დაძაბოს თქვენი ცხოვრება.
ძალიან. ხო, ანდა კიდევ რომელი გაჩვენოთ? აი ეს პირ, ეს მაგალითად. ესეც ძალიან დამდგუნველი და ძალიან ძიმე პიროვნებაა, რომელიც არის თავისავში ჩაგედილი და როეტყვიან აი ბერივით. რაღაც ძიმე, მასთან ის საურთიერთობოდ ძალიან ძიმე ადამიანია, მაგრამ განაცუდი ადამიანი კი არ არის. პირიქით, აი დამძიმებულია თავისი ემოციებით, რაღაც წარსული, თითქოს წარსულით დაბინძურებული აქვს მისი გონება, ფიქრებიც, ფიქრი. გესმით? ხო, აი ამისი თქმა მინდოდა, რომ თუ თქვათ თქვენთვის არასასურველი ინფორმაცია მიიღეთ, ხო? ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ დაპროგრამდეთ და ასე გააგრძელოთ თქვენი ცხოვრება. პირიქით, მეტი პოზიტივი შეიტანეთ, ან როეთქვიან მოიშორეთ ეს პიროვნება და დაიწყეთ ახალი ცხოვრება. უკვე თქვენზეა დამოკიდებული დანარჩენი, ხო? როგორ გააგრძელებთ თქვენ ცხოვრებას. უკვე შეიარაღებული ხართ თქვენ ამ ინფორმაციით და ეს იმას ნიშნავს, რომ გაფრთხილებული ხართ და აღარაფერი აღარ არის საშიში. სწორედ ტაროს დანიშნულებაც ეს არის, რომ ჩვენ გაფრთხილებს და უფრო ფრთხილად რო ვიქნებით, ეს უკვე ბევრს ნიშნავს, ხო? უკვე სწორად, უფრო სწორად წარმართავთ ჩვენს ცხოვრებას. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ზლატარის პრინციპით. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული და ღვთის მფარველობა. მოიწონეთ ვიდეო, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან. ტაროს ინფორმაციის სამაგიეროდ, საპასუხოდ, ასე ვთქვათ, ტაროს ინფორმაციის საპასუხოდ მადლიერების გამოხატულება. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და აქვე შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ მომმართოთ ან დამირეკოთ ტელეფონის ნომერზე 599577343 და გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი, სადაც თქვენ მოგეწემათ საშუალება დასვათ რამდენი შეკითხვაც გინდათ იმდენი, თუ გინდათ კარიერაზე, თუ გინდათ პირად ცხოვრებაზე, გაიგოთ რას ფიქრობს ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე, რა გიშლით ხელს წარმატებაში და ასე შემდეგ. ხო, ასე დამგვარად დასრულდა დღევანდელი ჩვენი ტაროს გაშლა, როგორც გითხარით, და გისურვებთ ბედნიერებას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.